მოგესალმებით. ერთი საინტერესო დანის მოკლე მიმოხილვა მინდა შემოგთავაზოთ. ბრაზილიელი დანის ხელოსნის ნამუშევარი ჩაგვივარდა ეთეხელში და მაგას გაგიზიარებთ. ვისაც არ ქონიათ შეხება და არ გაცნობი ხართ, ჩემი რჩევა იქნება ბრაზილიელი დანის ხელოსნებს გაეცნოთ. საოცარი ხელოსნები ყავთ, საოცარ ნამუშევრებს აკეთებენ, გნებავთ დანის ხელოსნები, გნებავთ მჭედლები, ერთობლივად ძალიან საოცარ ნამუშევრებს ქმნიან. გადახედეთ ფლავიო იკომას ნამუშევრებს, ფრანკო დე სუზა არის, როდრიგოს ფრედო არის, ბევრი არიან მოკლედ, მაგათი მოძიება შესაძლებელი არის. ამ შემთხვევაში ალბათ ბევრი დანის მოყვარულისათვის ერთ-ერთი ცნობილი ყველაზე ვინც არის GTC არის, გუსტავო ტომეჩეკინი, რომლის დანასაც მინდა შევეხო. ეს მოდელი შეიძლება იცნობდეთ მაღაზიაშიც ჩვენ გქონდა, ეს ამ შემთხვევაში არის კოლაბორაცია ვინაირთან, ასეთი საოცარი დანა არის. საოცარი დიზაინის, საოცარი ვიზუალის და კოლაბორაციაში ვინაიფმა ღირსეულად გაართვა ჩემი აზრით GTC-ის ამ მოდელს თავს და შესანიშნავი დანა შექმნა, ბევრად უფრო ხელმისაწვდომფასად და კარგად გადმოცა დიზაინერის ჩანაფიქრი ყველაფერი ჩემი აზრით. ამას გადავდით გვერდზე. თვითონ კასტომი ჩაგვივარდა ხელში გუსტავოსი. მე საქართველოში არ შემხვედრია ბევრი დანასთან მქონია შეხება და გუსტავოს დანა კასტომი არ შემხვედრია სიმართლე გითხრათ. და შორიდან კი ვეცნობოდი ხოლმე ყოველთვის, მაგრამ აი ხელით რომ შეეხები, მე შეიძლება სხვანაირად აღიქვა ხოლმე ეს ყველაფერი და შეიძლება ითქვას, რომ რაღაც გადავაფასე, გადავახარისხე რაღაცეები და გუსტავომ ალბათ ჩემი ფავორიტ ხელოსნებში შეიძლება ითქვას, პირველ პირველზე თუ არა, პირველ სამეულში ნამდვილად არის ახლა გუსტავო. იმდენად ვაღიარე მისი ნიჭიერება და ეს ხელოვნება. აი ესეთ უბრალო ჩასადებში ესეთ უბრალო საბუთზე აი გვაქვს ესეთი შესანიშნავი ნამუშევარი. არ ვიცი რამდენად შევძლებ სიტყვებით გადმოცემას რა მომხიბლა ესე ძალიან ეგეც ალბათ ინდივიდუალური არის, ზოგ შეიძლება მოეწონოს, შეიძლება არ მოეწონოს. უბრალოდ მე ვფიქრობ დღეს ძალიან ძნელი არის რამე განსხვავებული შექმნა, რამე ისეთი საოცარი შექმნა გამოირჩეოდეს სხვებისაგან, თავისი დიზაინით დაწყებული, ინოვაციურობით გაგრძელებული და ყველაფრით დამთავრებული. ამ შემთხვევაში ესეთი მოდელი გვაქვს. ტიტანის ტარი არის, ზედაპირები საოცრად არის დამუშავებული. ბოდის გიხდით ახლა ხელით ვთყაპნი ამას, მაგრამ ხელთათმანებით ვერ ჩავწერ სამწუხაროდ ასეთ ვიდეოს. აქ სადაფის ჩანართი გვაქვს, ტიტანი გვაქვს, ანოდირებულები. კასტომი არის სიმართლე გითხრათ, მსგავსი მოდელი ახლა ერთი შეხედვით ვერც მოვიძიე ინტერნეტში. ერთი არის და რაცა უნდა იყოს მოდელს რო გააკეთებს გუსტავო იგივე ვერსიებს აღარ აკეთებს ხოლმე. ყოველთვის ყველა დანა უნიკალური არის და განსხვავებული არის. თუ შეამჩნევთ პირველი არის ის, რომ დანას არ აქვს არც ერთი ვინტი გარედან. თქვენ ალბათ გეცოდინებათ რა იქს აქვს ხოლმე მსგავსი დანები, მაგრამ რა იქს აქვს შეფუთული ისინი. ისე აქვს ინჟინრულად აწყობილი, ვაღიარებ იმას, რომ ისიც უნიკალურები არის და ძალიან მაგრებს აკეთებენ რა იქს და კიდევ სხვაებიც, მაგრამ ამ შემთხვევაში ვინტის გარდა ეს არის ისე, რომ screwless და tool-less არის ასევე ეს დანა. შესაბამისად, გუსტავომ ისე ააწყო დანა, ისე დააპროექტა ეს, რომ ხელსაწყო არ ჭირდება მის დაშლას. აი ამ ღილაკით ესე ეჭირება და შესაბამისად მე მთლიანად შეიძლება ლეგოსავით დაიშალოს დანა. შიგნით არც ერთი ვინტი არ აქვს, აი ესე უნიკალურად აქვს ადამიანს აწყობილი, ისე რომ მექანიკას და სხვა ყველაფერიც კი გამართული აქვს. არ ვიცი როგორი ნიჭიერება ჭირდება მსგავსი ნამუშევრის შექმნას. ყოველ შემთხვევაში მე გაუცებული ვარ. აი ესეთი ულამაზესი მცირე ზომის დამასკური ფოლადით. ჩემი აზრით ნახატი არის ჩვეულებრივი, შეიძლება ვიტრინაში შეიძლება დადო და უყურო და გამოფენებზე გაიტანო და ასე შემდეგ. უბრალოდ დანა არ არის, ახლა ეს დანაზე მეტი არის. მექანიკა აი როგორც რომ გაიაზროთ. აი ეს ყველაფერი ღერძი ისე არის აწყობილი ვინტების გარშე, თემის გარშე, რომ მექანიკაც კი აი ესეთი იდეალური აქვს. ფლიპერი ჩამალული აქვს, გუსტავოს ეს ფლიპერი ალბათ შეიძლება რომ გეცნობოდეთ, აი მსგავსად ესე იწევა, ისე ჩამალული არის, ხელს რო გიშლიდეს და აი ესეთი საოცარი დანა შექმნა გუსტავომ. ფრეიმ ლოკიც ესეთი ჩაძირული ფრეიმ ლოკი გვაქვს, გეცოდინებათ ფრეიმ ლოკებზე არის ხოლმე ის რომ ვთქვათ, ბევრი აჭერს ხელს ფრეიმ ლოკს და გახსნა დაკეტვა უჭირს ხოლმე, ამ შემთხვევაშიც აი ესეთი რაღაცა მოიფიქრა გუსტავომ.
ესე გადაწყვიტა ეგ პრობლემაც. ბევრ დროს აღარ წაგართმევთ, მოკლედ გუსტავოს და სხვა ბრაზილიელი ხელოსნების დანებს მიაქციეთ ყურადღება დანის მოყვარულება. მე პირადად გაოცებული ვარ, მსგავსი ნამუშევარი შეიძლება ითქვას, ჩემს პრაქტიკაში ბევრი არ მქონია ნამდვილად. კეთილი, მადლობა ყურადღებისთვის. საოცარი და მადლობა გუსტავოსაც, რა თქმა უნდა.